გამარჯობა. ესე იგი დღეს ჩვენი სტუმარია ჩემი საყვარელი კლიენტი და ჩემი საყვარელი აკაუნტი. რომელიც რვა თვე მოდიოდა ჯერ კიდე წინა პროგრამაზე უნდა ყოფილიყო, მაგრამ თავარია ეგრევე დაგთანხმდა. კი ბატონო. სამედიცინო სფეროს დიდი ოსტატი გორიტა დიმიტრი ვაჩნაძე და ძალიან დიდი მადლობა ჯერ ხარ. ბერეკე დიდი მადლობა. ესე პირველი აქვე უნდა გითხო სამედიცინოზე როგორ აღმოჩნდა. ეს იყო ძალიან ლოგიკური გაგრძელება ჩემი ბავშვობის, იმიტომ რომ ჩემი მშობლები ორივე სამედიცინო სფეროში სწავლობდნენ და 90-იანების ბავშვობის დიდი ნაწილი გავატარე მათ სამსახურში და შესაბამისად რაღაც ძალიან მომწონდა ექსპერო და გადავწყვიტე რომ მომსახურებოდი უკეთ ჩვენ საზოგადოებას და ეგრე აღმოჩნდი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მშობლები ძალიან წინააღმდეგები იყვნენ ამ ჩემი გადაწყვეტილებით, მაინც ჩავაბარე სამედიცინოზე კოლეჯში ოღონდ. და შემდეგ საბედნიეროდ, სავარაუდოდ საბედნიეროდ მორჩა ეს კოლეჯი და შემდეგ მომიწია სხვა პროფესიის ძებნა არა და სხვაგან გადავედი მოკლედ. იმიტომ რომ რეკლამა სამედიცინო სწავლის დროს შემთხვევით მოვხვდი რაღაც ფესტივალზე, სადაც აჩვენებდნენ რეკლამების სკრინინგი იყო რეალურად და მან მივხვდი, რომ ძალიან ასწორებდა ეს სფერო და მაგის მერე მოვიძია უფრო მეტი ინფორმაცია და მერე კი მოვხვდი უკვე სარეკლამოში. ეგ ემოციური გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ უბრალოდ მოგეწონა რაღაცეები თუ? არა, უბრალოდ მომეწონა რაღაცეები და ჩავთვალე, რომ ძალიან გაასწორებდა მან. მერე თან დაემთხვა ეს 99 ფრანგის გამოსვლა და ეს რაღაცა. ჩვენი ფიქრია, რომ ინგრედიენტები რატომაც არა, ნამდვილად. თუმცა სხვა რეალობა დამხვდა მერე. ფლაიერების ბეჭდვა ასწორებდა. ფლაიერების ბეჭდვა შეეხება შეფს სააგენტო კონტრასტში მუშაობდი? კი, თავიდან მივედი ჯერ ჩემთვის უცნობ ლაშა გოგუასთან, რომელთანაც ძალიან მალევე დავმეგობრდი და მას მერე მეგობრობ და ეხლაც მასთან ერთად ვმუშაობ უკვე ევროპაბეჭში. რამდენი ხანია იყავი მან და ინფორში როგორ აღმოჩნდი? კონტრასტში ვიყავი 2 წელი თუ არ ვცდები, შეიძლება 3. სადაც მივიღე საბაზისო ცოდნა რეკლამის შესახებ, ანუ მანამდე მქონდა ეს რაღაც ზედაპირული ცოდნა მიღებული მხოლოდ ინტერნეტიდან და ლამაზი რეკლამებიდან და საბოლოო ჯამში კონტრასტმა მაჩვენა ეს ქართული რეალობა, რომ თლათ ეგრე რაც ეკრანზე ხდება, ეგრე არ არის თურმე და პირველი შეხება რეალურად მან მოხდა ჩემი და რეკლამის და 2 თუ 3 წლის შემდეგ უკვე გადავედი ვინდფორში. აღონდ არც მახსოვს როგორ მოხდა ეგ. რამდენი წელი იყავი? 21-ის. ან 22-ის, 21-ს უფრო. და პირველი შენი აკაუნტი ვინ იყო პირველი შენი? ესე აკაუნტს ვერ დავარქმა, მაგრამ პირველი პირველი აკაუნტის მახსოვს, მაგრამ პირველი პროექტი ეგრე იყო რაღაც აუზი იყო. რაღაც აუზი, რომელსაც ჰქონდა რაღაც ადგილები და უნდა და რაღაც წყალი უეჭველიეს ხარ და ვიღაც კლიენტების თვის მიყი თვა უნდა და ამ ადგილების და დავეხმარე, ასე ვთქვათ, ამ სარეკლამო ოფერის შეკრაში. ეგ იყო ჩემი პირველი გამოცდილება ვინდფორში და შემდეგ პირველი აკაუნტი, ესე ვისაც შეიძლება რომ დავარქვათ აკაუნტი, მე მგონი M Group-ი იყო თავისი სასტუმროებით და საკვები ობიექტებით, სადაც ერთი კაი პროექტი გავაკეთეთ, ქართული სუფრის საგანძური ერქვა და ძალიან ლამაზი შეფუთვა გავაკეთეთ მე და ნინოცამ და უჩაც მუშაობდა რა თქმა უნდა მაგ პროექტზე. აი მაგ დროზე უნდა გითხო ვინდფორში რაღაც სუპერსტარ აკაუნტ ტიმი იყო, მე მგონი
კოტე იყო, რეზი იყო. Არა, კოტე არ იყო, კოტე მერე მოვიდა. რეზი იყო. არა, ბუშტუ იყო. ჯერ ბუშტუ პირველ ნაწილზე. ჯერ ბუშტუ უნდა თქვა. მერე რეზი და მერე უკვე სხვანი. ხოდა ეგ რაღაც მემსმენია რომ არავინ არასდროს არ ჩერდებოდა რაღაც იმ ოთახში სადაც აკაუნტები იყვნენ ყველა ტელეფონზე რომ დადიოდა ხო ნუ ეს ყველა დადიოდა ხო ეს კოტეს რომ შემოგვიერთა მე ეს გაათმაგდა ეს საშუალო დაფარული კილომეტრაჟი per account-ი გაიზარდა ეგრევე იმიტომ რომ კოტე ყოველთვის დადიოდა რეზიდენტ ნუ ბუშტოს რა თქმა უნდა ბუშტოს ისედაც დადის ხოლმე და მაგითო დადიოდა ეგეც და მან აი მაგ ძალიან ბევრმა ადამიანმა ერთად რა მოქცა უჩას ჩათვლით ასევე ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე და ერთგვარი ტრამპლინი იყო და ულტრა სიჩქარეებზე ხდებოდა რაღაც ინფორმაციის მიღება რეალურად პირველ ეტაპზე მხოლოდ მიღება იყო შემდეგ უკვე გაცვლა ასე ვთქვათ იმიტომ რომ მეც დავაგროვე რაღაც გამოცდილება მომემატა აკაუნტებიც და უფრო წონიანი პროექტებიც გავაკეთეთ და ძალიან ბევრი ამ სფეროს სპეციფიკა გავიგე სიღრმისეულად რა როგორ მუშაობს რეალურად ეგ იყო ყველაზე მთავარი რაც გავიგე მანდ და რა თქმა უნდა ნუ ახლა უჩასთან მუშაობაც გასაგებია 24 საათიან რეჟიმში რას სარგებლობა მოაქვს მას და ეგეც უდავოდ იყო რა თქმა უნდა. რაღაც კონკურენცია იყო ამ ინტერნეტების არანაირი კონკურენცია არ ყოფილა არასდროს არც ეგ ნუ ყოველ შემთხვევაში მე ანუ არ ყოფილა არც აკაუნტებში არც creative team-ში არასდროს არ ყოფილა რაღაც ну, რა თქმა უნდა, ჟინი ყოველთვის იყო და ჟილკა რო შენი იდეა გაგეტანა, თუმცა არა, მოკლედ ჯანსაღი კონკურენცია იყო. სავარაუდოდ იდეის გატანის დროს. თუმცა თუ ობიექტურად უკეთესი იდეა იყო, რა თქმა უნდა, მანდ ახლა აღარაფერი გწელდებოდა ის. Windforce-მა რაღაც პერიოდში მოიგო ევრობესტი და Golden Hammer-ზე და Golden Ram-ზე ხა ეს იყო ჩემი პირველი პროექტი TBC-სთან და თუ არც ანუ ისტორიულად Windforce-ი ყოფილა Windforce account-ი იყო TBC ადრე ოღონდ შემდეგ საქართველოს ბანკი გახდა გააკეთეს Santas კამპანია და შემდეგ გაწყდა ეს ურთიერთობა საქართველოს ბანკთან და დაბრუნდა TBC და რეალურად მე გადმომბარდა ეს TBC-ის აკაუნტი. საქართველოს ბანკის აკაუნტი ჩემს. არა, საქართველოს ბანკის აკაუნტი არ ყოფილა ბუშტუ იყო თუ არ. თუ არცები არა, ბუშტუ იყო. არცები. არცები. და პირველი პროექტი იყო დაბრუნებული TBC-ის და ჩემთვის ესეთი მსხვილი კლიენტი მანამდე არ მყოლია. და გავაკეთეთ ეს დეპოზიტების კამპანია. რაღაცნაირად დავარწმუნეთ. და რაღაცნაირად კამპანიაზე რომ მოგვიყვა რა კამპანია იყო შეიძლება ეს რაღაც სათვალე უნდა გავაც რომ ეხლა ეს მოუყენელნელა ძალიან ესეთ დიდი და საინტერესო მაგდროისთვის საინტერესო კამპანია იყო TBC-ის დეპოზიტებისთვის მოიფიქრეთ ესეთი რაღაც რომ გაგვეკეთებინა დაგვემარხა განძი სო მარტივად რო თქვა კალაქში და გამოვაცხადეთ Red Race-ი ამ განძის მოსაპოვებლად. რეალურად ჩართვა შეეძლო ნებისმიერ მოქალაქეს და ამ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთა. Ну, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთა, რადგანაც გაიგეს, რომ 10000 ლარი არის სადღაც კალაქში დამარხული და ეს შეგიძლია იპოვო უბრალოდ რაღაცა მინიშნებების ამოცნობით. რამდენი ადამიანი იყო ჩართული? არ მახსოვს, მაგრამ ძალიან ბევრი. ეხლა რაღაც მასალას მე ფოტოები მაგდანახე. ხო, მე ვიდეო ნახე იმ დღეს გამახსენდა და ანუ ეგ ვიდეო რეალურად ჩვენ უკან ვიდექით და რეალურად ვერ ხედავდით რა ხდებოდა TBC ბანკის წინ, სადაც იყო ეს პირველი რუკის დარიგება, ასე ვთქვათ, იქ იყო რაღაც კატასტროფული რაოდენობის ხალხი და TBC-ის დაცვის
დირექტორი თუ უსაფრთხოების დირექტორი ძალიან წუხდა ამაზე. თუმცა მარკეტინგის ტიმი რა თქმა უნდა პირიქით არ წუხდა ამაზე. მოკლედ ძალიან დიდი თავგადასავალი იყო ჩვენთვისაც რეალურად, იმიტომ რომ ბევრ ისეთ დაბრკოლებას შევეჯახეთ თვითონ პროცესში, რომელიც არ ველოდით და იქ იყო რეალურად ეს რაღაც სტრაფი გადაწყვეტილებების მიღება მისაღები და მე მგონი რომ სწორედ გავართვით თავი. და პირველად იყო მაშინ, როდესაც ქართული სარეკლამო ნამუშევარი ერთი აღმოჩნდა უცხოურ ფესტივალს და მეორე ოქრო მოიგო. ეგ თქვენთვის რა იყო საერთოდ? Ну, მაგ დროს წარმოუდგენელი სიხარული იყო, მართლა დაუჯერებელი ამბავი იყო, იმიტომ რომ ეხლა რო გატროხებული გვაქვს ეს რაღაც Edge of the World Zero გადატენილია მთელი საქართველოს ნებისმიერი კლიპი, ადრე ეს ნამდვილად არ იყო, ადრე იყო ჯერ Edmiro, მაგ დროს საქართველოში არც საუბრობდნენ საერთოდ რამე ფესტივალზე, გაგზავნაზე, ვიცოდით რაღაცა კანის სადღაც რო ოსკარის დონეზე იყო. თუმცა ესე ახლოს არავინ არასდროს არ მისულა და გავაგზავნეთ ძალიან უდიდესი кейსი, იმიტომ რომ ლიმიტი იყო 3-წუთიანი кейსის გაკეთება და ჩვენ გავაგზავნეთ 6-წუთიანი თუ 5-წუთიანი და მაგის მიუხედავად, რომ წარმოვიდგინეთ, რომ ჟიურის წევრი 37,000-ზე ნამუშევარს უყურებს და იქ ხვდება 6-წუთიანი ვიდეო და მაინც ბოლომდე უყურებს და ამას კიდე ოქრო თიაჯილდოვებს, ესე იგი მართლა რაღაცა საინტერესო გამოვიდა. რეალურად ძალიან გაასწორა მაგ ამბავმა. ეგ აქვე დავაზუსტებ, რომ კანის ლომის საორგანიზაციო ჯგუფი აკეთებს რეალურად ევროპასაც, მხოლოდ ევროპაში. ნო, ევროპის ჩემპიონატია რეკლამაში, ის თუ მსოფლიოა, იქ აქ ევროპაა. რა მოგაგებიათ ევროპესთი? ალბათ ძალიან მასიური კამპანია იყო და რაც კი მედია არსებობდა იმ დროისთვის, ყველა მედიაში რაღაც ტაჩპოინტი ქონდა ამ კამპანიას. ან ნებისმიერი მედია, რაც არისო მედია, ისიც შევქმერით. დაჟე ერთი ესეთი კვესტი გქონდა. ადამიანი კონკრეტულ ადგილას მიდიოდა რუკის საშუალებით და იქ უნდა მიმხვდარიყო, რომ კონკრეტულ რადიო ტალღაზე უნდა დამჯდარიყო, სადაც მოდიოდა ჩვენი ტალღა, რომელიც ეუბნებოდა შემდეგ მინიშნებას, ანუ რეალურად, არ ვიცი, რადიო უნდა დაარქვა მაგას თუ რაღაცა რადიო ენიგმა თუ რა, არ ვიცი, მაგრამ მოკლედ რეალურად ალბათ მაგ მასშტაბმა და ამ ინტეგრეიტედ თუ რამე იყო ეგ კამპანია, შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად ინტეგრეიტედ იყო, იმიტომ რომ მართლა ყველა სახის მედია იყო ჩართული. დაწყებული, არ ვიცი, რაღაცა გადასასვლელში გაფერადებული ფილებით დამთავრებული ავტობუსის სახურავზე სპეციალურ დაშიფრულ კოდზე, რომელიც მხოლოდ ჩანდა კონკრეტული ხიდების ზევიდან თუ რაღაც, იმიტომ რომ ეგრე იყო. და ადამიანურ დონეზე? ადამიანურ დონეზე თვითონ ჩართული ვინც იყო თიმი, რეალურად ის მთელი პერიოდი სადღაც თვეზე მეტი გრძელდებოდა, არ გვეძინა სავარაუდოდ, არავის არ გვეძინა და მართლა 24 საათიან რეჟიმში ვაკეთებდით იმას, რაც ყველაზე მეტად გვსიამოვნებდა იმ მომენტში. შენახსენე რა, რაღაც 20 წლის იყო, 21 წლის იყო, ვიცი. ხო, ნუ ეგ ხო. მაგრამ მე კიდე 2-3 წელი, ალბათ რომ რაღაც 18 წლიდან ამ 18 წლიდან მაქსფეროში. ასევე ახსენე გატროხება რა ესეთ სიტყვა. და როგორ არ გიტროხდება? თუმცა საქმეს მიმართ არ მეთქვამს გატროხება. არა. უბრალოდ სხვა რაღაცაა. უბრალოდ ეგ სიტყვა ძალიან უხდება მაგას, როცა აი მაგ ჟინზე ვლაპარაკობ და იმაზე რომ ადამიანი. ანუ რაღაც მარტივი პასუხია, რაღაც რაც ძალიან გიყვარს საქმე, მე რთული არის გატროხება, ალბათ ეგ არის პასუხი. რაც რაოდენ ბანალური არ უნდა ჟღერდეს, ნამდვილად ეგრე არის, იმიტომ რომ ას ვიპოვე ჩემი თავიც ამ საქმეში და ძალიან სიამოვნებს თვითონ პროცესი, იმიტომ რომ რეალურად ადამიანებზე არის ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული, ვისთანაც ერთად მუშაობ, ყოველთვის არის
რაღაც საინტერესო მოსაზრება, რასაც გაიგებ სხვა შენ კოლეგებისგან და ასევე ჩართულია, ანუ შენი პროდუქტი რეალურად ადამიანებზე არის გათვლილი და ძალიან მაინტერესებს ამ ადამიანების და მასების ქცევა რეალურად. Და მაგიტომაც არ გატრუხთ, იმიტომ რომ ეს საკითხები მაინტერესებს რეალურად. TBC-ის გარდა ჯეოსელთანაც. Э, ჯეოსელი არის. ხო, ну ჯეოსელთანაც ბოლოს სანამ წამოვიდოდი ვინთვორსიდან, ჩემი ბოლო კლიენტი იყო. თუმცა იქ შუალედში ძალიან ბევრი კლიენტი იყო კიდე მაგის გარდა. უამრავი, შეიძლება თქვას. Ხო, ვერ გეტყვი. რაღაც შენი კლიენტ პორტფოლიო როგორი არის? Client portfolios გეტყვი, თუმცა შეიძლება გამოყო რამდენიმე ესეთი საინტერესო პროექტი. Არ დავივიწყებ ამ ქართული სუფრის ისტორიას M group-თან ერთად. Შემდეგ იყო TBC-ის ეს კამპანია, თუ სხვათა შორის ამ TBC-ის დეპოზიტების გაგრძელებაც გადავიღეთ, კი არა და გავაკეთეთ კამპანია მომდევნო წელს, რომელიც ასევე ინტერაქტიული იყო და დაახლოებით გავდა Netflix-ის Black Mirror-ს, სადაც user-ი თვითონ ირჩევდა ვიდეოს განვითარებას, ეს გავაკეთეთ YouTube-ის პლატფორმაზე, როდესაც პირველად გაჩნდა ეს ბატონების დამატების საშუალება ვიდეოზე და მაგით ირჩევდი მიმართულებას, საიტს ასულიყო ეს ედმონ დაბაშიძე. ეგეც საკმაოდ საინტერესო იყო, თუმცა ყველა user-ზე არ იყო გათვლილი და მაგითო მასშტაბური არ იყო, მხოლოდ დეპოზიტარებისთვის იყო გათვლილი და მაგითო ცოტა ესე საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობილია. კიდე იყო საინტერესო კავკაზუსის რებრენდინგი, უბრალოდ საინტერესო პროექტი იყო. Კიდე კავკაზუსის რებრენდინგი, რომელიც გრაფიტებით. Არა, ეგ უკვე მაგ რებრენდინგის კამპანია იყო რეალურად, ხო, თუმცა თვითონ რებრენდინგს მოყვა ეგ კამპანია. ხო, რა თქმა უნდა, ეგ მოყვა მე თვითონ რებრენდინგს. ხო, ეგ კამპანიაში უშუალოდ მაგ გრაფიტების კამპანიაში ჩართული ეგრე არ ვიყავი. თუმცა ლოგიკური გაგრძელება იყო იმისი, რაც გავაკეთეთ და ძალიან მომწონს ეგეც. მაშინ არ ერქვა ხო თორსთები საერთოდ? არა, კავკაზოს ონლაინი იყო, კი. ოკეი. კიდე არტარიას გამოყოფდი ცალკე, რომელიც TBC-ის ცალკე პროექტი და შეიძლება განვიხილოთ და იდეურად ძალიან მომწონდა და ეხლაც მომწონს ეგ პროექტი და ჩემი პირველი შეხება ჯეოსელთან იყო კაცი, რომელიც ულაპარაკობს მისი პლატფორმის შემუშავება დიჯიტალში. და ეხლა ნახეთ, აღარ მახსენდება რაღაცები, მაგრამ კიდე იყო რაღაცები უეჭველი. მივაწერთ იქვე. კი, კი, შეგვი, მე გამოგიგზავნ. აი, ეგ კამპანია ჩემთვის არის რაღაც ერთ-ერთი ძალიან დიდ როლს ჯამობაში ყველა საყვარელი ქართული კამპანია. რომელიც კაცი? Yes. და მე ერთ აი ტოპ სამ ხუთში დარჩა იმის მიუხედავად რომ დღესაც კაც იმის მიუხედავად რომ მეც მიკეთებია მიმუშავია რეკლამასთან და რეკლამაში. ხო, გასტარ მაგ კამპანიამ ნახეთ. ხო, ეგ მე მგონი იყო ყველაზე კარგად დაჯენილი რაღაც კომუნიკაცია, ან იყო ულიმიტო პაკეტების. Да, кабаджет ადამიანი, რომელიც ულიმიტო ძაობს. პროცესზე რომ მოგვიყარა, ანუ როგორ მე როგორც ვიცი, რაღაც ილოს ამიპოვიდით, ანუ ხელი იყო ჩაქნეული ფაქტიურად და რაღაც. ხო, ну ილომ ძალიან დიდი როლი ითამაშა რეალურად. ეგ კამპანია რეალურად გავაკეთეთ, ორი აკაუნტი ყავდა მაგ დროს, JSL-ს, მე და კოტეს სახით. და მაგიტომაც გამოვიდა ეგეთი. ხო, კოტე იყო ჩართული თვითონ პირველ თავიდან ეტაპზე, სადაც გაკეთდა კლიპი, მე ჩავერთე დიჯიტალის და მაგ მიმდებარე ტერიტორიის გაშლის მხარეს და ხო, ანუ ინსაიტი რაც თქვი, ზუსტად ეგ იყო რა. რაზე არის პროდუქტი, არის უსასრულო ლაპარაკზე, მოდი გავაზრეთ ადამიანი, რომელიც მართლა უსასრულოდ ლაპარაკობს. რაღაც იყო ქექვა მართლა მიგვეგნო ადამიანისთვის, ვინც ყველაზე მეტს ლაპარაკობს და ყველაზე მეტ დროს ხარჯავს ტელეფონზე. მერე გადაიზარდა ეს რაღაც უფრო აბსურდისკენ წავიყვანეთ და მართლა ადამიანი ხო არ გავაზრდოთ, რომელიც სულ ლაპარაკობს და მერე
ჩვენი პროდაქშენის თიმიდან ნაზარ უსაძემ, რომელიც აგრეთვე რეჟისორი არის, მე ვიციო, ვინც უნდა იყოს ამ კამპანიის დასაწყისში. სუსტად ვიცნობ დაჟე და მოიყვანა ილო პეროშვილი, რომელიც რეალურად მაგ პერიოდში არ ვიცი, თუმცა მსახიობი არ იყო. აქ დროს შეიძლება თამამად ითქვას. Да, შემდეგ უკვე ისე აეწყო, რომ ეს კლიპმაც კარგად იმუშავა, მე ამ დიჯიტალ ფილმმა თუ რაღაც ინტერაქტიულმა საიტმაც მაგრა იმუშავა. Და შემდეგ უკვე ილოს პოპულარობაც იზრდებოდა ნელ-ნელა. Შემდეგ სხვა კამპანიებს გადავიღეთ, უფრო მხოლოდ კლიპებით შემოვიფარგლეთ ილოსთან ერთად და უკვე ისეთ ინტერაქტიულიც არისო თვითონ კამპანიაც და ნუ შემდეგ უკვე მე როგორც ვთქვი რა ბულეთ პოინტებს აძლევდეს და სცენარი არ არსებობდა. არა, რა თქმა უნდა, სცენარი არ არის. რეალფერი მისი. ხო, ეგ თვითონ საიტის კონტენტი რაც იყო თუ სწორედ მახსოვს 24 თუ 25 საათი ფუტიჯი იყო. აღონც აა კათებიც არისო რა რეალთან სულ ლაპარაკობდა ტიპ. უბრალოდ ანუ აქეთა მხარეს კადრს მიღმა ვისხედით და დიდათ წერ დაბეჭდილი გქონდა რაღაც სიტყვები. ფურცლებზე წევდით რაღაც ეწერა ფეხბურთი და ის ეგრევე ფეხბურთზე გადადიოდა. ანუ ის კი არ ქონდა რომ ანუ ეს ვაფშე არ ქონდა რა. ანუ მეორე უცებ აუწევდი რაღაც ჟურნალისტი და ეგრევე ჟურნალისტზე გადადიოდა. და ესე უამრავი დრო გავატარეთ ილოსთან ერთად. მე იყო ცალკე ძალიან დიდი და ჭირდებოდა სიცილი, ხო? ხალხი ცდარიყო და ვინმეს ესმინა. არა, ეგრე არ ჭირდებოდა. და არც ისმის რეალურად ნარაც ვიყავით. თუმცა ძალიან, ну, ბევრი ჩვენ გამოჩა, ჩაიშალა ბევრი ქათი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთი ეხლაც მახსოვს, აი ეს თაკო რო ეძახის, აი ძალიან სასაცილო მონაკვეთი არის მაგისი და ეხლაც მახსოვს ეგ რაღაც. მაგაზე 3 თუ 4 დუბლი გავუფუჭეთ რა. იმიტომ რომ წარმოუდგენლად სასაცილო თქვენად. ეგ და ჟურნალისტებს აკეთებს მაგრე, სხვადასხვა ქვეყნის ჟურნალისტებს. ხო, ეგ იყო და მე ძალიან რთული იყო რეალურად ამ მთელი მასალის გაშიფრვა და თითოეულ სიტყვაზე თეგის მიბმა და დროის კოდის გაწერა. წარმოუდგენლად ბევრი თეგი და წარმოუდგენლად ბევრი დროის კოდი ქონდა მიწერილი თითო სიტყვაზე. და ეგ მაგ კამპანიამ რეალურად მომენტომა ჯეოსელის ეკაუნტობა ვიყავი შემდეგ სამ გაიყიდებოდა რაღაც პერიოდი, მაგრამ ხო ანუ ჩემს რაღაც სარკესა აქვს აკეთებული ქართულ საქართველოს სარეკლამო ისტორიაში რაღაც ესეთი მონუმენტური რეკლამები და ჩემთვის რაღაც new age advertising-ში ეგ არის რა რეალურად. რა უნდა გითხრან ძალიან ბევრ სააგენტოში სხვადასხვანაირად ესმით account manager-ის როლი. შენც იცი ეგ ამბავი client side-ზე უკვე გადასვლის შემდეგ ან ბევრ სხვადასხვა სააგენტოსთან ქონია შეხება და ერთ სააგენტოში არ ვიცი რაღაცა შეზღუდვები აქვთ აკაუნტებს, მეორე სააგენტოში შეხვედრაზევე გეუბნებიან ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც რაღაც პირველი ტიპის აკაუნტებს ჭირდებათ რომ დააზუსტონ და ამ შემდეგ ანუ არსებობს კიდე უბრალოდ რაღაც იმეილის გაგზავნა გამოგზავნა და შენთვის აკაუნტი აი ვინ არის? სავარაუდოდ მოკლე პასუხი არის problem solver-ი ან მინიმუმ იმდენი ექსპერტიზა უნდა კონდეს კლიენტის ბიზნესთან მიმართებაში, რომ ერთი მხარე დაიჭირონ და არ გიწევდეს რაღაცა თარგმანი შენი როგორც კლიენტის დავალების მისთვის გასაგებ ენაზე. რა თქმა უნდა, კარგია თუ იცის შენი ბიზნესი, თუმცა არ არის აუცილებელი. და უნდა იყოს ხო პრობლემ სოლვერი უნდა იყოს ყველა ვარიანტში. იმიტომ რომ დაახლოებით ხვდები რა პრობლემებიც შეიძლება წარმოიშვას თვითონ ბრიფზე მუშაობის დროს სააგენტოში და მან თუ პრობლემ სოლვერი არ არის ეგ ადამიანი და თუ მუშაობს
კლიენტის ინტერესების დასაცავად სააგენტოში, მან მირჩევნია, რომ იყოს უფრო ხარტი და ხისტი თვითონ თავისივე სააგენტოს მიმართ. იმიტომ რომ რეალურად სახე შეიძლება ცუდი სიტყვა არის, მაგრამ სააგენტოს თან შეხება კლიენტს აქვს ამ აკაუნტის გავლით და შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ სახეც არის ამ სააგენტოს. შესაბამისად ჯობიერო, რომ ისეთი ხარტი და პრობლემ სოლვერი ტიპი იყოს. შენი აზრით, რაღაცა აკაუნტის როლი ოდნავ დაუფასებელი ხო არ არის? საერთოდ client agency relationship-ში. არა, არ მგონია. Ну, როგორც გინდა ისე წავიყვანე ხოლმე ბარში, შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დაუფასებელია. შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ორივე შემი აზრით დაფასებული არის და ყველა ხვდება კარგი აკაუნტის ფას. თუმცა ბუნებრივია, შეიძლება ვიღაცამ ზოგ სააგენტოში იყოს რაღაც პრობლემა მაგ აკაუნტის და ან აკაუნტს კონდეს პრობლემა დაუფასებლობის. თუმცა кейსიდან кейზე გაჩნია. Overall არ მგონია რომ დაუფასებელი იყოს. ან არ მგონია რომ რადგან კრედიტში არ ხვდება თუ მაგას გულისხმობ. ან რას გულისხმობ? ცირა მე მგონი აკაუნტისთვის რაღაც პროექტის მიმდინარეობა არის სხვადასხვა ფაიქებით რა. ერთი არის რაღაც ავიღოთ კარგი кейსი რა ძალიან კარგი კამპანია კეთდება ბოლოს რა. მგონია რომ რაღაც მომენტებში ძალიან ნერვის მომშველი ტიპი არის სააგენტოშიც. ძალიან ნერვის მომშველი ტიპი არის client side-ზეც. Client side-ზე როცა მიაქ რაღაცა ან რაღაცაზე არის 2 დღით მეტი ჭირდება, 1 დღის მეტი ჭირდება, მან ეგ spike-ი ხდება კლიენტთან, როცა რაღაც კომენტარი არის creative მხარეს ხდება. ხო, მესმის ასე სამა. მაგრამ ბოლოს ყველა ბედნიერ და ყოფილია, როცა კაი პროდუქტი იყო. ხვდები, რასაც ამბობ, მაგრამ მაინც მგონია, რომ დაფასებული არის. შეიძლება ზოგ სააგენტოში არ არის ეგეთ საფთანად დონეზე დაფასებული, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლი არის თვითონ სააგენტოს ფუნქციონირებისთვის. ძალსახად. ევროპაბეთში როგორ აღმოჩნდი და რატო აღმოჩნდი და ევროპაბეთში აღმოჩნდი კონტრასტი ლაშაგოგუა. ლაშაგოგუა კონტრასტი 2008 წელი. მაგრამ ეგრე აღმოჩნდი მე. ლაშაგოგუამ მითხრა, რომ ხომ არ გაინტერესებს კლიენტის მხარეს ნახო რა ხდებაო. და ბევრი არც მეფიქრია, ეგრე უთხარი მაინტერესებს, ხო და რეალურად 8 თვე არ დამჭირდა გადასასვლელად და უცებ გადავედი მე. და ხომით 1 თვეში. და რა როცა მიდიხარ რაღაც ადგილას, ალბათ რაღაც მიზანი გაქვს, რომ აი მე აი ამის გაკეთება მინდა რა, აი ეს მე მინდა და რეალურად სარეკლამო სფერო უყურებს მხოლოდ ერთი მხრიდან და ეს პერსპექტივა სრული არ მქონდა კლიენტად ბიზნესზე. ყოველთვის მაინტერესებს თვითონ სისტემები როგორ მუშაობს. შესაბამისად, მაგ ინტერესმა გადამადგმევინა ეს ნაბიჯი, რომ დამენახა მეორე მხრიდანაც იგივე საქმე და ვთვლი, რომ სწორი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ ეხლა 360 თუ არა 180 გრადუსით უკვე ვხედავ ამ სისტემას და ვიცი რა როგორ მუშაობს უკეთ. არა მარტო სათამაშო ბიზნესი, არამედ ზოგადად კომპანიის სტრუქტურა როგორ არის და რანაირად ხდება ოპერაციები. რადგან ბრენდის ჰედი ხარ ევროპაში, ან ბრენდის მიმართულებით რა მიზნები ქონდა? გამეკეთილშობინებინა ну бренди ара და სათამაშო ბიზნესი სავარაუდოდ. ალბათ ეგ არის ultimate goal, რომელიც ნელ-ნელა მივდივართ მაკეტკენ, იმიტომ რომ თვით რო გასართობი ბრენდი უნდა იყოს ეგ. და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ადამიანებმა მიიღონ სიამოვნება ამ ბრენდთან ურთიერთობით. მაგ ხედვის ნაწილი არის, არის pop music, pop sport. ყველაფერი მაგ ხედვის ნაწილი არის. Responsibility. Ну, responsibility დიდი ალბათობით პირველ ადგილას არის მაგ
ზონით, ასე ვთქვათ, რომელსაც მოყვება შემდეგ თავის განვითარება. მაგრამ როგორ აპირებთ? ძალიან საინტერესოდ და ხო, ეს ან დიდი სტრატეგიის ნაწილი არის, რომელიც მისვლის დღიდანვე მედალაშას თავიდანვე გაგვიჩნდა ეს იდეა და ბევრი დრო დაგვჭირდა საბოლოოდ იმ ნაბიჯების გადასადგმელად, რაც გადაიდგა. თუმცა თითოეული ეს ნაბიჯი, რაც აქამდე გქონდა გადადგმული, ყოველთვის იმ მიზნისკენ იყო მეტნაკლებად საიდკენაც მივდივართ ეხლაც. ეხლა უბრალოდ ძალიან კაფიო ნაბიჯები გამოჩნდა და აქამდე, ანუ აისბერგ ტიპ ოფ აისბერგ არის ეს ნაფიქრი და გაკეთებული გაცილებით მეტი არის ვიდრე ჩანს და ეს ნელ-ნელა უფრო და უფრო აიწევს კიდე ეს შედეგები. Holmes & Watson-ი იყო ევროპაბეთის სააგენტო რაღაც პერიოდი. თქვენ მოსვლამდე და თქვენ მოსვლის შემდეგ დაახლოებით 1 წელი და ნახევარი 2 წელი. და იქიდან გამომდინარე, რომ მე ვიყავი ევროპაბეთის აკაუნტი, მქონია შეხება, რომ მოდიოდი ხოლმე. ხო და ჩვენ რომ მოდიოდით. ხო და ესეთ კითხვა მაქვს, რა შენთან მუშაობა რეალურად ძალიან დობაზე იყო დაფუძნებული ყოველთვის. ან რაღაც მგონია, რომ ძალიან ინდობოდი რაღაც სწორ კრეატივს და ასე შემდეგ, ანუ არც ერთხელ არ წავსულვართ მაგალითად ევროპაბეთიდან, როცა გქონდა, რომ ეს ის არ არის რა. ერთი არის რა თქმა უნდა სააგენტოს მხარე, რომელსაც სწორად ესმის პროდუქტი და მეორე მხარეს არის ის კლიენტი, რომელიც სწორად გიგებს. და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს შენთვის სარეკლამო სააგენტოს ბრენდის განვითარებაში და როგორ ემუშავები ხოლმე სააგენტოებს? მე მგონია, რომ ყველაფერი იწყება თვითონ კლიენტის მხარეს ჰოუმვორკით. თუ არ არის გაკეთებული ის, არ არის ჩადებული ბრენჩი ის ბალავარი და ის არ არის გააზრებული ის სტრატეგია ბრენდის მინიმუმ, საიდკენაც გინდა რომ წაიყვანო ეს კომპანია, მაშინ ძალიან რთული არის სააგენტოებთან მუშაობა. თუმცა როდესაც იცი კონკრეტულად და ზუსტად რა გინდა, მაგ შემთხვევაში უკვე გაცილებით მარტივი არის სააგენტოს შერჩევაც და შემდეგ მათთვის დავალების მიცემაც და უკვე შერჩევის პროცესში უკვე რა თქმა უნდა ირჩევი ისეც, რომელსაც ენდობი. მანდე ხა ჩარევა და რაღაც არის ქა მეც კაი კრეატივში კი ვარ, ეგ გამორიცხული არის, არ შეიძლება. თავიდან მქონდა ეგს როცა გადახვედი. და რომ მეც კაი კრეატივში კი ვარ. არა, მე კაი კრეატივში კი ვარ, იასნია ხა მაგას საწნობა. ხო, მქონდა, მაგრამ არასდროს არ ჩავრთულ ვარ ესე აქტიურად უშუალოდ სააგენტოს მხრიდან, სააგენტოს მხარეს არანაირი ისეთი კორექტირება არასდროს შემიტანია, დამეთანხმები ალბათ. ჩვენ კაი კრეატივში ყოველსაც შეეხება 2015 წელს მოიგე კანის ლომი. არა. Ну, Янги. Хо, ეგ მე რე. განსაზღვრელი სიტყვა არის, ვაჩე თქვა. Хо да. Ванустан ერთად. Зазастан. А, Зазастан ერთად. Марталия, Вану გავიდა მესამეს. ფაქტობრივად თუ მეორეა. რადგან შემდი რო. აი, ეგ 24 საათი, 24 საათიანი იყო მაშინ. 24 საათიანი იყო, მაგრამ მე და ზაზამ პირველებმა დავამთავრეთ ეს დავალება და გამოვედით საღამოს. რა პროექტი იყო, მოგვიყევი, როგორ გააკეთეთ, რატო დავამთავრეთ პირველებმა? ბრიფი იყო. დაუდენ სასაცილოთ არ უნდა ჟღერდეს უცხო პლანეტელებისთვის დედამიწის ბრენდინგი და უნდა, ხო, უნდა გაიკეთებინა დედამიწის ბრენდინგი რეალურად. და მე და ზაზამ რეალურად მანამდე ძალიან ბევრი პროექტი. ძალიან ბევრი გაკეთებია ეგ პროექტები. ეგ პროექტი მსგავსი და მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ კაი შეთამაშებული წყვილი ვიყავით და რეალურად ძალიან გამარტივდა
პროცესში უთანხმოება მოკლედ არ ქონია. პირველივე 15 წუთში რაც მოვიფიქრეთ ზუსტად ეგ გავაკეთეთ. მე რა დროს დაჭირდა უბრალოდ ტექნიკურად აწყობას რეალურად ეგ იყო სულ მთელი ჩვენი დავალება. ხო და იმაზე აი რაღაც პარალელი მინდა გავავლო ჯეოსელის კამპანიაზე რა მართლა ტიპი რომელიც ბევრს ლაპარაკობს მართლა რაღაც პირველ 15 წუთში რაღაც პირველი იდეა რაც მოვიდა ასევე რაღაც მისი აღსრულება რეალურად ძალიან ესეთი გაშლების კუთხით იყო მგონი ძალიან მაგარი პირველ რიგში მაგრამ თვითონაც იდეა საკმაოდ ესეთი straight forward იდეა არის ნამდვილად მე არ მეყვარს ეს ძალიან ეგ მინდა კითხო ვერ ვიტან ეგეთ რაღაცებს როდესაც მაგალითად რაღაც სფეროებში რეკლამა მხოლოდ უნდა იყოს გასართობი ხასიათის და ვერასდროს ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ გავაკეთე ისეთი რეკლამა რომელიც მოყვება თავის ამბავს უმოკლეს დროში ანუ სულ ყოველთვის ატომბაც გამოდის წუთიანი რეკლამები მაგრამ მაგასაც რაღაცას უზავადრეთ უკვიან და სავარაუდოდ გამოვა ან მოკლედ და კონკრეტულად ხო ლაკონური რეკლამა როდესაც ამბობს თავის სათქმელს არ უნდა ეს რაღაც სამწუთიანი ფილმები და რაღაცებია ეს არ მესმის ანუ ადამიანი უყურებს რეკლამას იმისთვის რომ გაერთოს ან მაქსიმალურად უნდა გაართო მაგით შეიძლება რაღაც დავალება ან მიზანი სხვა გქონდეს არსებობს ეგეთი ვარიანტები როდესაც არ უნდა იყოს გასართობი რეკლამა თუმცა უმეტეს შემთხვევაში დარწმუნებული ვარ რომ ეს რაღაც იუმორისტული რეკლამა გაცილებით ეფექტური არის ვიდრე რაღაცა ზაუმნი არავისთვის საინტერესო ეს რაღაცა დიდაქტიკური ტექსტებით და რაღაცებით not for me. შენი საყვარელი სარეკლამო ნამუშევარი რომელი არის? აუ ძალიან ბევრია. ჩამოგვითხრები. რაც აუ ის not for you, it's not for you მაგალითად არის მაგაში. ის მომწონს ძალიან. დაირექტივი მომწონს. ის მემასება მაგრამ. ვისკის რეკლამა რო არის ტიპი რო პლაჟზე მოდი South West Comfort-ი ქვია თორცდები ვისკის. ვისკის? ვისკი. ვისკი. ძალიან кай რეკლამა არის. არაფერი არა ტიპი 50-იანი. აა, ლუდის არის? არა, ვისკის არის. CEO რო არის თუ არა? არა, არა, უბრალოდ პლაჟზე მოდის ტიპი ძალიან кай პერსონაჟი არის და ძალიან кай ტიპი არის. Mr. Windy მომწონს კიდე, მაგრამ კიდე Volkswagen-ის Force-ი მომწონს. ძალიან. აი ეს ბავშვი რო ბოლოს თითებს აკეთებს, გონია რომ მაგის თალკე Golden Globe-ი მაინც უნდა მიცენ ოსკარი თუ არა. აა, აა, ბევრი რაღაცები მომწონს, ძალიან ბევრი. არა, არა ვიდეო ფორმატში. არა ვიდეო ფორმატში, საბოლოო ყველაფერი ვიდეო არის. Young Cannes Lomis გარდა. აა, არა ეგ ოკეი. ფეხბურთი რო რელიგიათ აქციას ბრაზილიაში, ეგ იყო ძალიან кай. ხო, ესეც თანთები ბევრი არის кай რა. რაღაც fake პროდუქტებისგანაც ძალიან პატარა ის აქვს მაგათ სიცოცხლის lifespan. ხო, lifespan-ი, მაგრამ ხანდახან ეს პატარა აფეთქებები ასწორებს. და ის უნდა გითხო სააგენტოები რო ძირითადად ვიდეო ფორმატზე ფიქრობენ პირველ რიგში რა ეგ რა ხდება ну იმიტომ რომ ვიდეო ყოველთვის ყველაზე ეფექტური არის ცალსახად ნებისმიერ მედიაში სადაც არ უნდა გავშვა უფრო ეფექტური არის პრინტ მედია პრინტ მედიის ასწორებს კაი პრინტების მაგრამ ეფექტურობა შენთვის ვიდეოს ხო ვიდეო რა თქმა უნდა გაცილებით ეფექტური. აუდიტორი არ არის ეფექტური მედია შენთვის. გრძელვადაში არის, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ გემბლინგისთვის ნაკლებად. თუმცა არის FMCG-ისთვის ვთვლი, რომ მასტი არის. აუდიტორ პრეზენსი. ევროპა ბეთის რაღაც ამ წლის ყველაზე დიდი გამოწვევა რა არის? ისევე როგორც შარშანდელის გავხადოთ ევროპა ბეთი გასართობი ბრენდი
რომლითაც არ დაზარალდება ადამიანი და პირიქით მიიღებს სიამონებას. ჩვენ ყოველ მიმართულებით ხელს უწყობთ, ხელს შეუწყობთ ამას და პლუს გავხადოთ თვითონ კლიანად ეს გემბლინგის სფერო ნაკლებად ნეგატიური, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაც ტალახს ისვრიან ხოლმე უმიზეზოდ, შეიძლება ითქვას ზოგჯერ. გადაწყვეტილებებს როგორ იღებთ იმკა? საერთოდ. გადაწყვეტილებების მიღებისთვის რამდენიმე პუნქტი უნდა იყოს დაკმაყოფილებული, რომ მიიღო გადაწყვეტილება შედარებით მარტივად. პირველი, ნუ რადგან მარკეტინგზე ვსაუბრობთ, პირველი არის ბრენდის სტრატეგია. ზუსტად უნდა იცოდე, როგორი უნდა იყოს, როგორი გინდა რომ იყოს ბრენდი. წერილობით თუ არა შენ წარმოდგენაში მაინც უნდა არსებობდეს რაღაცა ეს ბრენდის კონცეფცია. ეგ მარტივად დაგეხმარება რაღაც მინიმუმ იდეების გაფილტვრაში და შესაბამისად მერე იდეების გენერაციაში. უნდა იცოდე მასთი რაც არის, ეს არის მკაფიოდ დაწერილი პრობლემა ან მიზანი. იმდენად მარტივად უნდა იყოს დაწერილი და მკაფიოდ, რომ არანაირი ინტერპრეტაციის საშუალებას არ იძლეოდეს ეს წინადადება. ძალიან კონკრეტულად უნდა იყოს ჩამოყალიბებული, რომელიც ასევე დაგეხმარება საბოლოო ჯამში სწორი ან მინიმუმ უკეთესი გადაწყვეტილების მიღებაში. უნდა იცოდე სრულად შენი შენ ხელთ არსებული ყველა რესურსი, პირველ რიგში დროის და ბიუჯეტის და ზოგადად შესაძლებლობების, ნებისმიერი სახის რესურსი უნდა იცოდეს სრულად და უნდა გაითვალისწინო კონტექსტი. კონტექსტი ზოგადად რა დროს, ვინ რას შვება და რას გულისხმობს და რა რელევანტურობა. კონტექსტი. Ну, сейчас вам сказать, релевантურობა უკვე შემავალი ნაწილი არის. შემავალი ნაწილი არის, ხო, ეს უკვე თვითონ შენი solution-ი უნდა იყოს релевантური ტარგეტის, ანუ თვითონ თუ მიზანში გაქვს კონკრეტული ტარგეტისთვის რაღაც რაღაც პრობლემის გადაჭრა, შესაბამისად solution-იც უკვე релевантური უნდა იყოს გათვლილი იმ ტარგეტზე, რომელზეც ფიქრობ. და კონტექსტში გულისხმობ თვითონ გარემოს და ბევრ შიდა თუ გარე ფაქტორებს, რაც შეიძლება, რამაც შეიძლება ზეგავლენა მოახდინოს საბოლოო პროდუქტზე. ფიქრობ, რომ ეს 4 პუნქტი თუ იცი, გაცილებით ეფექტურ solutions მოიფიქრებ. და რაიმე ტექნიკები თუ გაქვს გადაწყვეტილების მიღებისას? ტექნიკები ეგრე არ მაქვს, თუმცა არსებობს ესე რაღაც bias, ინგლისურად bias არის, ასე ვთქვათ, error, human ძოებული. Human error-ები, ასე ვთქვათ, რომელიც ჩაშენებული არის ადამიანის twin-ში, რომელიც გზღუდავს, ასე ვთქვათ, შენ აზროვნებაში. Ну, მაგალითად, რო მიხვდეთ და ახლობებით რაზე არის საუბარი, ეს არის confirmation bias, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ერორი არის, ასე ვთქვათ, რაც გულისხმობს, როდესაც შენ გაქვს შენი აზრი და გსურს მისი დამტკიცება, შენ აუცილებლად იპოვე ინფორმაციას, რომელიც გიდასტურებს ამას და ასე ვთქვათ, ბრმად ატარებ იმას, რომელიც უარყოფს ამ შენ არგუმენტს. კიდე არის availability bias, ესეც ანალოგიური არის დაახლოებით, მაგრამ გულისხმობს იმას, რომ გმაყოფილდები იმ ინფორმაციით, რომელიც მოცემული არის და არ თვლის საჭიროდ, რომ კიდე მეტად გაეცნო დამატებით სხვა რესურსებს.
და მოკლედ ბევრი არის ესეთი რა, ძალიან ბევრი ბაესი არსებობს და არც ისე სრულყოფილი გნილება ადამიანი და ეს ტვინში ტვინს მოყვება ეს რაღაც ერორები, რომელიც ერორები არა რეალურად არის დროის დაზოგვის და ენერგიის დაზოგვის მიზნით ტვინმა გამოიმუშავა მსგავსი რაღაც დასვითი მექანიზმები შეიძლება ესე დაერქვას. მაგრამ როდესაც იცი მათ შესახებ ითვალისწინებ, რომ შეიძლება რაღაცის ზეგავლენის ქვეშ ხარ და მაგიტო ხედავ რაღაც ინფორმაციას, ანუ ობიექტურ სამყაროს რეალურად გაშორებენ ეგენი და მაინც რაღაც ჩაკეტილი იმაში. ანუ ეხა მაგალითად ეს რაღაც კორონავირუსის რაღაც მედია ბუმი რო არის, შეიძლება ქუჩაში გაცილებით მეტი აზიელი შეამჩნიოთ. ყველაზე მძიმე გააზრდელება რა იყო, რაც მიიღია ცხოვრებაში? ყველაზე კაჩ მე ვარ საშინელი გადაწყვეტილებების მიმღები, რაც არ ეხება სამსახურს. ანუ ჩემი ჯოჯოხეთი, რო წარმოიდგინო, არის მშიერი დიმა და ვოლტის უსასრულო სკროლი. ანუ წარმოუდგენლად დიდი ხანი შემილია, ვარჩევდე საჭმელს და ვერასდროს ვერა ვარჩივ. ანუ ეგ არის ყველაზე კატასტროფული შემთხვევა. Netflix-თან როგორ? Chill-თან უფრო Netflix-ი ნაკლებად. აი, რაც ხდება, იმას უყურებ ეგრევე. ან შენი ჯამა არის? ჩემი ჯამა არის, ჩემი ახალ დავასრულებ, მაგრამ ტანჯვა არის. Ну, Volt-ზე შერჩევა ყოველ შემთხვევაში. Okay. მინდა გითხრა რაღაც მედია ნაწილში, რაღაც აი ამ წლის ტრენდებში საქართველოს შენი აზრით რა როგორანაირად შეიძლება იყოს, მაგალითად რაღაც YouTube-ი აშკარად ძალიან იკიდებს ფეხს, TikTok-იც უცებ რაღაცა. ხო, ეს რაღაც ახალი თაობა, რაც უფრო გაიზრდება, მით უფრო ახალ. შეშულს აქ TikTok. არა, რა თქმა უნდა, ჯერ ძალიან პატარაა მაგისთვის. მაგრამ YouTube-ზე იცის უკვე რამდენიმე ცნობილი YouTuber-ი, რომლებიც ქართველები თუ PewDiePie და არა, ქართველები არ არიან. ძირითადად არიან სტრიმერები, რომლებიც სტრიმავენ Fortnite-ს ან Minecraft-ს. არა, Roblox-ს, PUBG-ს ჯერ ვერ ვეზიარებ. საკმარისია ჯერ ეს ორი თამაში ძალიან. ხო, ანუ რაც უფრო გაიზრდება ეს ახალი თაობა, ბუნებრივია, რომ ეს ახალი მედია კონზამშენიც შემოვა, იმიტომ რომ იმათ არ აინტერესებს ახლა რადიოში რაღაცების მოსმენა და ვიზუალების. ხო, ბუნებრივია, რომ ეს on-demand ტელევიზია და on-demand entertainment-ი ნომერ პირველი გახდება და რასაც გინდა, იმას უყურებ, როცა გინდა. ანუ რა თქმა უნდა. და კიდე უფრო და უფრო ახალი პლატფორმები გაჩნდება, რომლებიც ჯერ წარმოადგენენ არ გვაქვს როგორ მუშაობს და ჩელენჯიც ეგ არის რეალურად, რომ რაც არ უნდა რთულად შეერდეს და ჩანდეს, რაღაცნაირად უნდა შეეგუო ამას და ისწავლო მათი ეფექტური გამოყენება. იმათ რამდენად უნდათ, რომ შენ შენი პრეზენცი იქ იყოს, ეგ ცალკე თემა არის კიდე. რა არის რაც რაღაც იდეალურ აკაუნტს უნდა ქონდეს და იდეალურ მარკეტერს უნდა ქონდეს, რა თვისებები არის შენთვის? სხარტი უნდა იყოს და ალბათ უნდა ქონდეს ცნობის მოყვარეობის, მოკლედ ცნობის ძალიან უკიდურესი ცნობის მოყვარე უნდა იყოს. უნდა იყოს სხარტი და უნივერსალური მოთამაშის ფუნქციას უნდა ასრულებდეს გამომდინარე მისი საქმიანობიდან თუ პროექტის საჭიროებიდან გამომდინარე. ორივე ეხება ეგ ამბავს. რა თქმა უნდა. მარკეტერს არაფერი ზემოდან არ მგონი. ანუ ხე basic knowledge, რა თქმა უნდა, ეხა ეს მგონია რომ ყველაფერს ისწავლე აუცილებლად. და შენ რაზე მუშაობ შენ თავთან? რა არ მოგწონ შენ თავში პროფესიულ ჭრილში და ან თუ ყოფილა ესეთი შემთხვევები, სადაც აი გითქვამს, რომ აი არც პირობითად შემილია, რომ არც ნეგოციაციები შენ გავაკეთე, უცებ შემილია, რომ რაღაც გააზრდა მე მეგობრებთან, რა
უფრო სტრაფად ან უფრო ხარისხიანად. რა ყოფილა შენ შემთხვევაში ისეთი რამ, რადგან შენ თავზე გიმუშავე თუ ყოფილა ისეთ? კი, ანუ ძალიან თავიდან გამიჭირდა ადამიანებისთვის საქმის თუ პროექტების დელეგირება და ყოველთვის ეს control freak-ი ვიყავი მოკლედ რა. ანუ ძალიან მინდოდა რომ ყოველთვის ყოფილიყავი ყველგან ჩართული და რეალურად ძალიან დიდ ენერგიას და რესურსს მოიხმარდა ეგ ამბავი და რეალურად ეგ აღარ მინდა რომ ვიყო ჩართული ყველგან. და ეგ გამომინთავისუფლა. როგორ მოხდა ეგ? რა გააკეთე იმის რა დაგეცი? უფრო მეტად ვენდე ადამიანებს და მივეცი შანსი, რომ გამოევლინათ საკუთარი პროფესიონალიზმი თუ ცოდნა თუ რაც არ უნდა ყოფილიყო. და შენ რა არ გაჩერებს, რა გაგუძებს ყოველდღე და გახარებს, რომ რაღაც უნდა ის საქმე უნდა გააკეთო, რასაც აკეთებ? Ну, ეს მიზანი, სავარაუდოდ, ეს ultimate goal-ი, რომ რაღაცას მიაღწიო იმ ბოლო მაილს. ბოლო მაილსტონი რეალურად არ არსებობს და არის ბევრი მაილსტონი რაღაცა ჰორიზონტისკენ მიმავალი და რეალურად ეგ რომ წინ ანუ ერთი ნაბიჯი წინ გადადგა ის დაწყებული საქმე რომელიც გიყვარს. ევროპა ბეთის ბრენდის მიზანს გულის ხო? ამ შემთხვევაში ხო. და თუ ზოგადად ალბათ იქაც ზუსტად ანალოგიურად სხვა ეხლა ევროპა ბეთის და ჩემი რაც ჰორიზონტზე დაახლოებით ერთ და იგივე მიმართულებით მივდივარ და მაგიტოვარ ამ კომპანიაში. ყოველთვის ეგრე იყო. საკმაოდ ლოიალური ვარ და დიდი ხანი ვარ ყოველთვის ერთ კომპანიაში, იმიტომ რომ ჯერა რასაც ვაკეთებ და იმ გუნდის ჯერა ვისთან ერთადაც ვაკეთებ. ვინთვორში ყავი 6 წელი. ხო, 6 წელი ვიყავ ვინთვორში. 5 წელია ევროპა ბეთში ხარ? 4 წელი, მე-5 წელია ხა ევროპა ბეთში ვარ და ნუ კონტრასტი უბრალოდ რაღაც მომენტში დაიშალა, თორე მანდაც ერთი 7 წელი ვიქნება. და როგორ არეგუები ხოლმე რაღაცებს, ანუ ეგ ძალიან მარტივი არის, მე მგონი რაღაცებს რომ ხო შეეჩვიო და ვერ გავიგე კითხვა. ანუ ძალიან მარტივი არის რაღაც შემთხვევებში, რომ უბრალოდ თქვა რომ აი ესე მუშაობს რა, აქ მაგალითად და უბრალოდ აღარ მიაქცია რაღაცებს ყურადღება. ოკეი. და ნუ ყოფილა ეგ. დინაში რამდენ როგორ არ გადადიხარ? მაგის თქვა მომდა. არა, თვითონ ხო ეგეც ერთ-ერთი ჩელენჯი იყო კლიენტის მხარეს გადმოსვლა, როდესაც შენ დავალებებს შენვე იგონებ შენთვის და მე შენ თავსვე აბარებ თუ ავალებ რომ გააკეთო ეგ. იმიტომ რომ სარეკლამოში ყოველთვის მოდიოდა ეს რაღაც ბრიფი და ყოველთვის ეს რაღაც დინამიკა იყო და კლიენტის მხარეს უფრო შენ გიწევს ამ რაღაც იდეების და ინიციატივების წარდგენა, დამტკიცება და შემდეგ უკვე განხორციელებას რეალურად. რუტინა ყოველ შემთხვევაში ჩემ ნაწილში ნაკლებად არის. პრინციპში არ არის, იმიტომ რომ ყოველთვის იმ პროექტს ვაკეთებ, რომელიც საინტერესოა და რომელიც ახალი არის. როდესაც გადახვედი client side-ზე, რა იყო შენი რაღაც მთავარი bullet point-ები, რადგან გიფიქრია, რომ სააგენტოში ამაზე სხვანაირად ფიქრობდი? ხო, ну ეს შიდა კორპორატიული თვითონ წყობა თუ სისტემა იყო სხვანაირად მქონდა წარმოდგენილი. decision making-იც სულ სხვანაირი წარმომედგინა და პრინციპში ბევრი რამე ისედაც ვიცოდი, იმიტომ რომ JSL-თანაც და TBC-სთანაც იმდენად ახლო თანამშრომლობა ჰქონდა, რომ კარგად ვიცნობდი ორივე სისტემას შიგნიდან და მეტი ესეთი ცალკე სიურპრიზად, ასე ვთქვათ, არ დამხვედრია. თუმცა რომ შევადა რომ ახლა ევროპა ბეთი და სხვა კომპანიები, რომლებიც ვიცი, ეს კიდე უფრო სხვანაირად უკეთ დალაგებული არის. იმედია არავინ მიწყენს
იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ნუ აქ მიმუშავია და ვიცი რომ ძალიან ისეთი. ბეთონზე მინდა კითხო რაღაც უცხოური გამოცდილება რეალურად მარკეტ საქართველოში მარკეტინგის უცხოური გამოცდილება და საქართველოში როგორც კეთდება მარკეტინგი რაღაც შეიძლება რა თქმა უნდა განსხვავდება? Ara განსხვავდება რა, ანუ შეიძლება რომ ბევრ თულს იყენებს დაზნულება რომ ბეთონი იმის რომ მისი მარკეტინგული არ მხოლოდ კომუნიკაცია არ არის, თავიდან მომდე მარკეტინგი ბევრად უფრო ეფექტიანი და ეფექტური გახადოს. რა იყო რაღაც მთავარი რაღაცები რაც შეიძინე ანუ ბეთონის ხო ანუ შემოსვლით ევროპაში და საქართველოში. ეს რეალურად მართლა ძალიან ეფექტურები არიან და digital tool-ები აქვთ იმ წვერვალზე თუ დონეზე აყვანილი, რომ ნებისმიერი სახის tracking-ი შეუძლიათ და იმის prediction-ი თუ როდის ვინ რას დააპირებს მომავალში. ანუ ურთულესი ალგორითმები არის და მართლა ევროპაში ერთ-ერთი უძლიერესი თიმი მუშაობს big data-სთან, თვითონ მონაცემების ანალიზზე და Google Analytics-ში და მართლა სასწაული თულები აქვთ. მაგითი შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი რაღაც ინოვაცია შემოიტანეს როგორც ევროპაბეთში და რეალურად მეც ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე, იმიტომ რომ ნაკლებად ვიყავი ჩახედული ამ დიჯიტალ სფეროში. და შესაბამისად ახლა საკმაოდ დამეხმარა ეგ მათი გამოცდილება. მოგეთ ძალიან საინტერესოა. ყოველდღიურად ცდილობენ, რომ კიდე უფრო და უფრო ეფექტურები გახადონ თითოეული დოლარი, რასაც ხარჯავენ, თუ ევროპა.